სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ამინ. ქრისტე აღსდგა. ქრისტე აღსდგა. ქრისტე აღსდგა. ჩვენ სახარებაში წავიკითხეთ დღეს ასეთი სიტყვები. უფალი ამბობს: უკეთო დაადგრეთ სიტყვათა ჩემთა ზედა, ჭეშმარიტად მოწაფენი ჩემნი ხართ. აი ამ სიტყვებში ჩანს რა არის ქრისტიანობა. რომ თუ ჩვენ უფლის სიტყვისამებრ ჩვენ ცხოვრებას მოვაწყობთ, მაშინ ვართ ჩვენ ქრისტიანები. აი მე გაგახსენებთ, ნათლობის დროს თითოეული ჩვენთაგანი ვდევთ პირობას, რომ განვეშორებით ეშმაკს ყველა მის ცოდვას, ყველა მის საქმეს, ყველა მის უსჯულოებას და შეუდგებით ქრისტეს. და შემდეგ პირობას ვდევთ, რომ განაგდებ სატანასა, განვაგდებ. რამდენჯერმე გვეკითხება მღვდელი. შემდეგ გვეკითხება: შეუდგები ქრისტესა, შეუდგები ქრისტესა. და ჩვენ ამ პირობას ვდებთ რამდენიმე გზის. და რას ნიშნავს, რომ ქრისტეს შეუდგები, ქრისტეს გავყვები? ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უფალს მიუბაძავთ და უფლის სიტყვისამებრ მოიქცევით ჩვენ თითოეული ცხოვრებისეული განსაცდელი ჟამს. ყოველ შემთხვევაში ვეცდებით მაინც ასე მოვიქცეთ, რამდენადაც შეგვიძლია. აქედან გამომდინარე, ადამიანში უნდა უხვად იყოს ღვთის სიტყვა ჩვენს გონებაში, ჩვენს გულში. ჩვენ როდესაც რაღაცა განსაცდელის წინაშე დავდგებით, განსაცდელი რა არის? განსაცდელი ჩვენი გამოცდა არის, ჩვენ რას გავაკეთებთ ამა თუ იმ შემთხვევაში. და როდესაც განსაცდელის წინაშე დავდგებით, აი თუნდაც ვიღაცა მოვიდა ჩვენთან სათხოვნელად, რაღაცას გთხოვს, რაღაცის სესხება უნდა თუნდაც ჩვენგან. ესეც განსაცდელია, აი გამოცდა მიმდინარეობს ჩვენი. აბა რას გავაკეთებთ ამ დროს? და ამ დროს ჩვენ თუ უფლის სიტყვა ვიცით, როგორ უნდა მოიქცეთ, რასაც ის გვასწავლის და ამის გაკეთებას შევეცდებით, აი ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ამ პირობის აღსრულებას ვცდილობთ, რაც დავდეთ ნათლობის დროს. თორემ თუ ადამიანი მარტო მოინათლება და არც კი ემახსოვრება რა არის ეს პირობა და მითუმეტეს არ იზრუნებს ამ პირობის შესრულებაზე, მაშინ აბა რა ქრისტიანობაზეა ვლაპარაკ? აი სახარების ყოველდღიური კითხვა, ეს რაღაცა მექანიკური მოქმედება კი არა, ეს ჩვენ გვჭირდება. ჩვენი სულის სიცოცხლე სჭირდება, ეს ჩვენი სული რომ არ მოკვდეს. უფალი რომ ჩვენ გვესაუბრებოდეს და ჩვენ რომ უფალს ვესაუბრებოდეთ. არადა თუ ჩვენ თუ დავაკვირდებით, თუ რაიმეს ზერელეთ ვაკეთებთ ჩვენ ცხოვრებაში, სწორედ სახარების კითხვას და ლოცვას. დანარჩენ ხორციელში აი რაღაცნაირად გულმოდგინებას ვდებთ, ყველა წვრილმანი გვინდა რომ ზედმიწევნით კარგად იყოს. მაგრამ რატომღაც აი ეს ყველაზე მეტად გვაქვს მივიწყებული. რატო? იმიტომ რომ ეშმაკი ცდილობს, რომ აი ეს იარაღი ჩვენ ჩამოგვართოს. დილი ჩვენ ლოცულობთ ისე, რომ რაღაცა ფიქრობთ, რომ ეს ახლა დაკარგული დროა და მოდი საქმეზე გადავიდეთ მალე და მალე მორჩეთ ამ ლოცვას. არა, და მე ასე მიმაჩნია, რომ დაკარგული დრო სწორედ ის არის, როცა ვაფუჩეჩებთ აი ამ ლოცვას. და ეს ლოცვა არც არის. ჩვენ ღვთის წინაშე ვდგავართ და ამას ვერ აგრძნობთ. ბოლომდე ამას ვინ იგრძნობს? მაგრამ საერთოდ ვერ აგრძნობთ. რაღაცას მივაფუჩეჩებთ, გეგონება ვინმე სჭირდება ეს ლოცვა, რომ წაუკითხოთ. უფალს კი არ უნდა წაუკითხო ეს ლოცვა. ეს ჩვენ გჭირდება. ჩვენ ამ ლოცვებით უნდა ვთხოვოთ უფალს. და ასე ზერელე ნათხოვნით რა შედეგი უნდა იყოს? ზერელეთ რო ასე ჩავრაკრაკებ რაღაცებს, არამედ უფალს უნდა სთხოვო მთელი სიმდაბლით, მთელი შეგნებით, გააზრებულად. წმინდა მამები როგორ ბრძანებენ, რომ ჩვენი გონება
Lotsvis sitqebshi unda iqos mokceuli. Lotsvis sitqebze unda pikrobdes am dros. Raiki ras kitkhulob gazrebulat. Aseve rodesats sakharebas kitkhulobt. Chven upali gvelaparakeba. Gana romelime chventagans Ieso Khriste rom gamogetskhados. Ragatsas gveubneodes. Iseve mousment როგორც ღვთის სიტყვას კითხულობთ, არა და ეს ერთი და იგივე. ერთი და იგივე. მთავარი ის კი არა, ჩაიკითხო და დაიხურო ხუთი და წამოხუთ. მთავარია, რო კითხულობ, რას კითხულობ გესმოდეს და რას გავალებს ეს ის გესმოდეს. იმიტომ რომ ის ხო შემთხვევით არ არის, ვისაც მეტი მიეცა უფალი ამბობს, მეტიც მოეკითხება. შენ ის უკვე წაიკითხე იმის შესახებ და შენ ის უკვე მოგეთხოვებ. Da tu zerele tăi gître da agarski găxos. Iisșen mai înț moget xoie. Săcmet zâmăș. Mai înț moget xoie. Eha magali tăt. Vîm membru da gavalăsro. Sădme găgzaunăsșen. Gîtrăsro. Ai ik mi-xal am cuțează mi-xal amas ik gîtxau amas gamu artme uda moita. Așen esen. Tăli curit maus mi de rogur citcuian. Tăt zahoid. Da, gzași, da, picti, da, agarski gaxos, romel kuchaze una mihvide, da, vis ra una gamuart. Magram, gana esrom, shen udardelat mousmine, pasuhis geblobas, mokhsnis, khuar mokhsnis. Miscina she vinchen gagzana, khomains pasuhis gebelikh. Ai akats ase arom. Shezlebis da gvarat, ratkma unda qvela sitqa da qvela tsian dadeba ar dagvamokhsordeba, magram. Unda vetsadot rom წაკითხვის დროს გონება მოვიკრიბოთ. მითუმეტეს აი დილით კარგია რომ ადამიანმა იკითხოს, დასვენებულია გონება და რაღაცა მთელი დღის განმავლობაში კარგად არის ადამიანი. დილით ადრე უნდა დგებოდეს საერთოდ მორწმუნე. ბევრი ძილი არ ვარგა. არ ჯანმრთელობისთვის არ ვარგა, მითუმეტეს სულისთვის არ ვარგა. ჯობი ადრე დაიძინოს ადამიანი და დილით ადრე ადგეს რომ ილოცოს. Აი ახლა წარმოიდგინეთ თქვენ რომ შედარება რო გავაკეთოთ. დავუშვათ ჩვენი მეგობარი მოვიდა ჩვენთან და გვეუბნება რომ დილით 6 საათზე შენი თავი მჭირდება. და კი ბატონო ჩვენ ვეტყვით. Აი შენ მინდა რომ შენ დასვენებულიც იყო და ენერგიულიც იყო, შენ მჭირდები მოკლედ. Კარგი ჩვენ ვეტყვით, მაგრამ თუ ჩვენ ღამის 3 საათამდე არ დავიძინებთ რაღაცას გავაკეთებთ, რაღაცას ანუ ჩვენი ენერგია ხო იცლება ამ დროს. Და დილის 6 საათზე თუ გამოთაყვანებული მივალთ მასთან. განა ეს მისი ღალატი არ იქნება? Არა და ის ენერგია რაც მისთვის უნდა მოგეხმარებინა ჩვენ ღამის 3 საათამდე ტყუილად დავკარგეთ. ამას ჯობდა თუნდაც 10 საათზე დაეძინა ადამიანს და დილის 6 საათზე ყოფილიყო საბძოლო მდგომარეობაში ისე რომ მას მიეხმარებოდა და გამოადგებოდა. უფალთან დამოკიდებულებაც ასე. ჩვენ რომ ვიცით რომ შუა ღამემდე არ ვიძინებთ, დილით ვერავდგებით და ვერ ვილოცებთ და სახარებას ვერ წავიკითხებთ, განა ეს უკვე უფლის ღალატი არ არის. როცა შეგიძლია რომ ადრე დაიძინო. განა იმიტომ რომ ძილი გიყვარს, იმიტომ რომ ადრე ადგ და უფალს უერთგულ. აი ამაშია საქმე. Da. Rasas datesavs adamian tavisi sulistis, imaso moimqis. Chven ubralot ar gveshinia uplis. Uplis shishi ar ari chvenshi. Samtsukharot. Uplis shishi ro gachdeba adamianshi, mas svagvari midgoma ak qvelapertan, lotsvastan svagvari midgoma ak, marxvastan, moqvastan urtiertobashi svagvaria. Amitomats ai chven garda imisa ro kitkhulobt an lotsulobt, unda ვთხოვთ უფალს რომ მოგვანიჭოს ღვთის შიში, რომელიც არის სიბძნის დასაბამი. დასაბამი სიბძნის არის შიში ღვთისა, როგორც სოლომონი ამბობს. Და როდესაც ღვთის შიში გაჩნდება ადამიანში, ის უკვე სხვაგვარად უყურებს ყველაფერს. სხვაგვარად თხოვს ის საკუთარ თავსაც. Და როდესაც ჩვენ ღვთის სიტყვას ვისმენთ, თუნდაც მოძღვრის პირიდან, თუნდაც სახარება რომ იკითხება, ეს უკვე ჩვენ რაღაცას გვავალებს. ან მაგალითად ჩვენ როდესაც მოძღვართან მივდივართ, რაღაც გვინდა შევეკითხოთ,
იქაც ჩვენ უნდა მივიდეთ არა მოძღვართან, არამედ უფალთან. Როგორ უნდა მივიდეთ? Ისე კი არა, მე მივალე ხა და ჩემი მოძღვარი რაღაცას მეტყვის, გამზადებოს, მზამზარებს. Ეგრე არ უნდა ილოცოს ადამიანმა წინასწარ, სანამ მოძღვართან მიო. Უნდა ილოცოს, რომ მერთო შენ გამომიჩინე. Როგორ მოიქცე ამა თუ იმ შემთხვევაში, რომ მოძღვართან რომ მივიდეს, მოძღვრისგან კი არ მოისმინოს, არამედ უფალმა გითხრა შენ მოძღვრის პირით რაღაც. Მოციქული პავლემ ეს წერს თავის სულიერ შვილებს, რომ ილოცეთო ჩემთვის, რომ როდესაც პირს ავაღებო, მომცესო ღმერთმა ის სიტყვა, რაც თქვენი სულისთვის არის საჭირო. Მე ხა თანამედროვე ქართული თვამბობ, შინაარს ვამბობ მისი სიტყვების. Ანუ რას ამბობს მოციქული პავლე, რომ თქვენ ილოცეთ, რომ ჩემი პირით უფალმა თქვენი სულის სასარგებლო რამ გამოგიცხადოთ. Და მით უმეტეს მე რა უნდა ვთქვა? Ამიტომ, აი, როდესაც ჩვენ მივდივართ მოძღვართან, წინასწარ არ უნდა გქონდეს განსაზღვრული, რომ აი, გინდა თუ არა ეს უნდა გავაკეთ. ერთ-ერთი წმინდა მამა, მე სამწუხაროდ მის სახელი აღარ მახსოვს, ასეთ რამეს ამბობს: მოდის ადამიანი, გეკითხება, ეს წმინდანი არის და წარმოედგინეთ ახლა მას როგორი დამოკიდებულება აქვს. Თუ თითოეული მოძღვარი ფიქრობს, რომ რაღაცა საღვთო უთხრას და ისიც ლოცულობს ღვთის წინაშე, რომ რა უთხრა ამ ადამიანს, რა არის უფალო შენთვის სათნო და მოსაწონი. Და მოდის ეს ადამიანი მეკითხება და ზეცა დუმსო. ზეცა დუმს, ანუ ღმერთი არაფერს არ მეუბნეო ამისთვის სათქმელად. Და მე ირკვევა, რომ ეს ადამიანი უკვე წინასწარი გადაწყვეტილებით არის მოსული, რომ მე ეს ასე უნდა გავაკეთო, მაგრამ შენ მაინც გეკითხებ. აი, ესე თუ მივა ადამიანი მოძღვართან, არანაირი აზრი არ აქვს მის მისვლას. იმიტომ რომ მან თავის გულში უკვე რაღაცა გადაწყვიტა. Და ეხა მიდის არა იმიტომ, რომ ღვთის ნება გაიგოს, არამედ თავის გადაწყვეტილება, თავისი გადაწყვეტილება დაუმოწმონ იქ, რომ კი ეგრე გააკეთე. Რომ რაღაცნაირად ეს შინაგანად კმაყოფილი წამოვიდეს. Რომ ეს მარტო მე კი არ ფიქრობ, აი, უფალიც ესე მაკურთხებს. Მაგრამ ამას ჯობია, რომ არ დაიჟინო არაფერი და თქვა, რომ იყოს უფალო ნება შენ. შენ როგორც მაკურთხებ, შენ როგორც გამომიცენ, არა მარტო მოძღვრის პირით, არამედ მშობლის პირით. მშობელს შეეკითხო, თუმცა მანამდე ასევე ილოცო, რომ ღმერთო შენ გამომიჩინე რა, როგორ მაკურთხებ და მშობელი გამოგიჩენს. თუ არ მშობელი არ არის, მაინც ილოცე და მეგობარს კითხე, ვიღაცას კითხე. და ღმერთი, სადაც ღმერთმა სახედარი აალაპარაკა იმისთვის, რომ სწორი გზა ეჩვენებინა მათთვის, ეს ძველი აღთქმის ეპიზოდია. ასევე ნებისმიერი ადამიანის მეშვეობით მას შეუძლია, რომ ღვთის ნება გაგვიცხადოს. მთავარია ჩვენ როგორ ვართ მორჩილი აი ამ ღვთის ნების. Და როგორც თავშივე დავიწყეთ, უკვე თუ დაადგრეთ სიტყვათა ჩემთა ზედა, ჭეშმარიტად მოწაფენი ჩემნი ხართ. Და მეთმა მოგწეს ჩვენ ძალა, რომ გამოგვეძებინოს ღვთის ნება. Და ვთხოვოთ ასე უფალს, რომ მოგვანიჭოს ძალა, რომ მისი ნების მორჩილი ვიყოთ. Და მაშინ ვიქნებით ჩვენ ჭეშმარიტად მისი მოწაფენი, ანუ ჭეშმარიტად ქრისტიანები. მეთმა დაგლოცოთ და გაგახაროთ.